დედამიწის დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში გლდანის რაიონში აფხაზეთიდან დროებით დევნილთა კომპაქტური ჩასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე გამწვანების აქცია გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში საცხოვრებელი კორპუსის ეზოში სხვადასხვა სახეობის დეკორატიული ხე-მცენარე დაირგო. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით გამართულ ღონისძიებაში მონაწილეობა საკანონმდებლო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და დევნილმა ოჯახებმა მიიღეს. დედამიწის დღე გვახსენებს, რომ გარემოზე ზრუნვა თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა. დღეს დროებით დევნილთა ჩასახლებაში ხეების დარგვას სიმბოლური დატვირთვაც აქვს. ყველაზე მეტად კი გვახარებს ის, რომ ამ პროცესში თვითონ დევნილი ოჯახებიც არიან ჩართული. დედამიწის დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივით დევნილთა კომპაქტურ დასახლებებში დავრგეთ ხეები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ კიდევ უფრო მწვანე იყოს ეს გარემო და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აქციაში აქტიურად იყვნენ ჩართულები თავად დევნილები და სიმბოლურად ის ხეები, რომელიც დავრგეთ, ვუსურვეთ, რომ მომავალში უკვე აფხაზეთში დაგვერგოს. ჩატარდა ღონისძიება აფხაზეთის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ხელშეწყობით, დაირგო აქ ხეები. ადგილობრივ მოსახლეობამ მიიღო მონაწილეობა. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის.